გამარჯობა, როგორ ხართ? დღეს მე ამ ვიდეოში მინდა რომ დავიწყო არტიკლების ახსნა და მათი გამოყენების წესები ინგლისურ ენაში. რადგანაც ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა მომწერა რომ ამეხსნა არტიკლები და ჩემო მეგობრებო, ვასრულებ თქვენს თხოვნას და ვიწყებ არტიკლების ახსნას. არტიკლები ინგლისურში არის ძალიან ფართო, ვრცელი და ცოტა იყოს რთული თემა. ამიტომაც მე გადავიღებ არტიკლებზე რამოდენიმე ვიდეოს, რადგანაც ერთ ვიდეოში ყველაფრის ჩატევა შეუძლებელია უბრალოდ. დღეს კი ამ ვიდეოში დავიწყებ ყველაზე მარტივით, ზოგადად ვიტყვი რა არის არტიკლი და შემდეგ უკვე ავხსნი განუსაზღვრელ არტიკლებს და მათი გამოყენების წესებს. დამაშასე, სანამ უშუალოდ ახსნაზე გადავიდოდე, მოდით მანამდე გეტყვით იმას, თუ რა არის საერთოდ არტიკლი. იმიტომ რომ არტიკლის აღქმა ქართველებს საკმაოდ უჭირთ, განსაკუთრებით ზრდასრულებს, რომლებმაც ინგლისური ენის სწავლა დაიწყეს გვიან ასაკში, იმიტომ რომ ქართულ ენაში ჩვენ არტიკლი არ აგვაქვს და შესაბამისად ისინი ვერ აღიქვამენ, თუ რა არის საერთოდ არტიკლი და რაში გვჭირდება. რაში გვჭირდება არტიკლი? მე თვითონაც არ ვიცი და ვინ გამოიგონა ინგლისური, ეგეც არ ვიცი და საერთოდ რატო გამოიგონეს ეს არტიკლები და რატომ გართულეს ასე ძალიან, საქმე არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ არტიკლები გვაქვს და ფაქტია, რომ მათი გამოყენება და მათი გამოყენების წესები ცოტა აუცილებელია, თუ გვინდა რომ სწორად ვისაუბროთ. ამიტომაც დაიმახსოვრეთ, რომ არტიკლი ინგლისურ ენაში არის პატარა 1-2-3-იანი სიტყვაც არ არის, ну სიტყვა დავარქვათ ამ შემთხვევაში, რომელიც ყოველთვის დგას არსებითი სახელის წინ. ინგლისურ ენაში უმრავლეს შემთხვევაში თითქმის ყოველთვის არსებითი სახელი ყოველთვის უნდა გამოვიყენოთ არტიკლთან ერთად. რა თქმა უნდა, გვაქვს შემთხვევები, როდესაც ჩვენ არტიკლს არ ვიყენებთ და ამ შემთხვევებს მომდევნო ვიდეოებში ჩვენ ერთად ვისწავლით. ასეთი არტიკლებია ინგლისურში a, an და the. ეს არტიკლები, ეს სამი არტიკლი იყოფა ორ ნაწილად: განსაზღვრული და განუსაზღვრელი. განსაზღვრული არტიკლი არის the, იმიტომ რომ ეს არტიკლი გამოიყენება მაშინ, როდესაც ჩვენ ჩვენთვის უკვე ნაცნობ რაღაცა განსაზღვრულზე ვსაუბრობთ. ხოლო როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად, როდესაც რაღაცას ვახსენებთ პირველად, როდესაც ჩვენთვის უცნობია რაღაცა, როდესაც განუსაზღვრელ სიტუაციასთან გვაქვს კავშირი, მაშინ უკვე უნდა გამოვიყენოთ განუსაზღვრელი არტიკლები a და an. მე დღეს ამ ვიდეოში დავიწყებ ორი განუსაზღვრელი არტიკლის ახსნას და ესენია a და an და მათი გამოყენების წესებს. და სანამ გადავიდოდე მათი გამოყენების წესებზე, აქვე მინდა გითხრათ 1-2 სიტყვა იმაზე, თუ როგორ უნდა გამოვთქვათ ეს არტიკლები. საქმე ისაა, რომ ამ არტიკლების გამოთქმა იცვლება ქვეყნების ქალაქების მიხედვით და ეს არტიკლები შეიძლება რომ გამოითქვას როგორც an, e, an როგორც a, an როგორც a, anu, a სამბობთ on, მიდიხართ asken, an როგორც a, ანუ ა სამბობთ და მიდიხართ ესკენ, ან ჩვეულებრივ ე. და შესაბამისად, ასევე არტიკლი ენ შეგიძლიათ თქვათ როგორც ენ და ასევე როგორც ა, ანუ ნ არ გამოითქმის. ყველაზე მარტივით რომ დავიწყოთ, პირველ რიგში უნდა დავიმახსოვროთ, როდის უნდა გამოვიყენოთ არტიკლი ა და როდის ან. საქმე რაშია? თუ კი გვაქვს ისეთი სიტყვა, რომელიც იწყება ხმოვნით, ჩვენ მაშინ ვიყენებთ არტიკლს ენ, ხოლო თუ კი გვაქვს ისეთი სიტყვა, რომელიც იწყება თანხმოვნით, ჩვენ ვიყენებთ უკვე არტიკლს a. ხმოვნები არის a, e, i, o, u, ხოლო ყველა სხვა დანარჩენი უკვე არის თანხმოვანი. მაგრამ ეხლა რას უნდა დააკვირდეთ? თქვენ უნდა დააკვირდეთ იმას, თუ სიტყვა, რომელსაც ჩვენ არტიკლს ვუყენებთ წინ, რომელ ასოზე იწყება არა მაშინ, როდესაც წერთ, არამედ მაშინ, როდესაც ჩვენ მას გამოვთქვამთ. ანუ თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება არა იმას, თუ რასო იწერება, როდესაც ამა თუ იმ სიტყვას წერთ, არამედ იმას, თუ ეს ასო როგორ გამოითქმის, როდესაც თქვენ ამ სიტყვას ამბობთ. აი მაგალითად, ავიღოთ ასეთი სიტყვა ძაღლი dog. D არის თანხმოვანი და მარტივია, შესაბამისად მას ექნება წინ არტიკლი a. a dog. ავიღოთ მაგალითად სიტყვა cat, კატა, რა თქმა უნდა, მასაც შესაბამისად ექნება წინ არტიკლი a და იქნება a cat. მაგრამ მოდით ახლა ავიღოთ ასეთი სიტყვა university. უნივერსიტეტი. University იწყება u-ზე, ხომ ხედავთ? და რომელიც არის ხმოვანი, ხო? u არის ხმოვანი. მაგრამ ახლა უყურეთ რაშია საქმე. რადგანაც university გამოითქმის როგორც u, u, u-თი ხო იწყება university. მართალია წერისას
ჩვენ გვაქვს ხმოვანი პირველი ესო, მაგრამ გამოთქმისას უკვე y ხმოვანი აღარ არის. ამიტომაც აქ იქნება უკვე a university და არა an university. მიხვდით რა შეა საქმე? ნახეთ. აა u u კი არის ხმოვანი, მაგრამ ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ არა იმას თუ წერისას ის არის ხმოვანი თუ თანხმოვანი, არამედ იმას გამოთქმისას არის თუ არა ხმოვანი თუ თანხმოვანი. და რადგანაც university გამოთქმისას იწყება ასობგერით u, რომელიც არის თანხმოვანი, მაშინ უკვე ჩვენ ვამბობთ a university და არა an university. ეხლა გადავიდეთ არტიკლზე an. არტიკლი an, როგორც უკვე ვთქვი, უნდა გამოვიყენოთ მაშინ, როდესაც გვაქვს სიტყვა, რომელიც იწყება ხმოვანზე. და აქაც ვუკვირდებით იმას, თუ ამ სიტყვის პირველი ასო როგორ გამოითქმის. მაგალითად, ავიღოთ სიტყვა umbrella, ქოლგა. Umbrella. ის იწყება ხმოვნით წერისასაც და გამოთქმისასაც გვაქვს ხმოვანი. ვამბობთ umbrella, ხო? Umbrella, ანუ a არის ხმოვანი და შესაბამისად გვაქვს an umbrella. ან მაგალითად ავიღოთ მეორე სიტყვა orange. Orange იწყება o-თი, o არის თანხმოვანი და შესაბამისად გვექნება an orange. მაგრამ მოდით ახლა ავიღოთ ასეთი სიტყვა hour, საათი. Hour წერისას დამწუხსულია. ой. აფერჩი მოკლედ. სად ვიყავი? სიტყვა hour. Hour კი იწყება თანხმოვანზე და გვაქვს ასობგერა h, ასო h, უფრო სწორედ, მაგრამ h გამოითქმის ამ სიტყვაში როგორც hour, ხო? ამიტომაც რადგანაც hour იწყება ხმოვანზე, აზე hour, მაშინ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ მის წინ არტიკლი an. an hour, და არა a hour. მოკლედ იდეა რაშია, რომ ჩვენ თუ კი გვაქვს ისეთი სიტყვები, რომლის გამოთქმისასაც პირველი ასო არის ხმოვანი, მაშინ ჩვენ ვამბობთ არტიკლს an. ხოლო თუ კი გვაქვს ისეთი სიტყვა, რომლის გამოთქმისასაც პირველი არის თანხმოვანი, მაშინ უკვე ჩვენ ვამბობთ არტიკლს an. მაგალითად, a dog, a cat, და an umbrella, an orange, და ასე შემდეგ. ასევე ვიმახსოვრებთ, რომ არტიკლები a და an გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ თვლად მხოლობითი რიცხვის არსებით სახელებთან. ანუ მაშინ, როდესაც ჩვენ გვაქვს ერთი არსებითი სახელი, რომელიც ითვლება. მაგალითად, მე თუ კი ვამბობ, რომ მე გუშინ ვიყიდე მაისური, მე ვამბობ I bought a t-shirt. მე ვთქვი არტიკლი a. მე რომ გუშინ მეყიდა მაისურები, მე უკვე იქ არტიკლ as ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ მაისურები არის მრავლობითში. ამ შემთხვევაში მე უნდა ვთქვა ან რამდენი მაისური ვიყიდე, მაგალითად I bought two t-shirts, ან ასევე შემიძლია გამოვიყენო მე სამ და ვთქვა I bought some t-shirts. სიტყვა სამის გამოყენებას სხვა ვიდეოებში მე კიდე კარგად ავხსნი. ხანდახან ის არტიკლად მოიაზრება ხოლმე. ეხლა თუ კი გვაქვს მაგალითად ისეთი სიტყვა, რომელიც არის უთვლადი, მაგალითად მაგალითად wine. და მე ვამბობ, მე ვიყიდე ღვინო. ამ შემთხვევაში მე უნდა ვთქვა I bought some wine. იმიტომ რომ wine არის უთვლადი, მე მასთან არტიკლს s ვერაფრით ვერ გამოვიყენებ. არ შეიძლება არასწორია. ამიტომ უნდა ვთქვა I bought some wine. მოკლედ, იმახსოვრებთ, რომ არტიკლები a და an გამოიყენება არსებით სახელთან, მაშინ, როდესაც ისინი არის მხოლობით რიცხვში და როდესაც ეს არსებითი სახელი არის თვლადი. არტიკლი a და არტიკლი an გამოიყენება მაშინ არსებით სახელთან წინადადებაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ისეთ არსებით სახელზე, რომელიც ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი, ან რომელსაც ჩვენთვის რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს, ან რაღაც განსაკუთრებული დატვირთვა არ აქვს ჩვენთვის. ან მაშინ, როდესაც ჩვენ მას ვახსენებთ პირველად საუბრისას.
აი მაგალითად, მე როდესაც ვთქვი, რომ მე გუშინ ვიყიდე მაისური, მე ვთქვი I bought a t-shirt. მე ვიყიდე მაისური. მე არ დავაკონკრეტე. როგორი მაისური ვიყიდე, სად ვიყიდე, ვისგან ვიყიდე, მოკლედ მე ეს მაისური საუბრისას ვახსენე პირველად. სწორედ ამიტომაც მე ვთქვი a t-shirt. მაგრამ ახლა მე თუ კი ამას მოვაყოლებ მეორე წინადადებას რომ რომ მაგალითად the t-shirt was expensive but I really like it. რომ მაისური იყო ძვირი, მაგრამ მე ძალიან მომწონს. აი ამ შემთხვევაში, როდესაც მე უკვე ვთქვი მაისური, მე ვთქვი უკვე the t-shirt. იმიტომ რომ მე აქ უკვე მაისური გამოვიყენე მეორედ საუბრისას. ანუ თავი დამთქვი a t-shirt და მე უკვე როდესაც უკვე გავაგრძელე საუბარი იგივე მაისურზე, ხო მე უკვე ვთქვი the article. აი, როდესაც უკვე თქვენ ერთხელ გამოიყენებთ არსებით სახელს ერთხელ იტყვით და მე ამ არსებით სახელზე აგრძელებთ საუბარს, უკვე უმრავლეს შემთხვევაში თქვენ უნდა გამოიყენოთ the. აი, ზუსტად დაზუსტებით როდის როგორ the და როდის e, ამასაც მე უკვე სხვადასხვა ვიდეოებში რომ ამხსნი უფრო კარგად გაიგებთ. მოკლედ, ახლა იმახსოვრებთ რას რომ თუკი თქვენ არსებით სახელს ახსენებთ პირველად საუბრისას და ამ არსებით სახელს თქვენთვის არ აქვს არანაირი რაღაცა განსაკუთრებული სპეციფიკური დატვირთვა და მნიშვნელობა, თქვენ მაშინ უნდა გამოიყენოთ არტიკლი a. მაგალითად, მეორე მაგალითი მოდი ვთქვათ, რომ უფრო მარტივი იყოს სიტყვაზე, მე თვითონ ვეუბნები მეგობარს, რომ შეგიძლია ფანქარი მომაწოდო? მე ვეუბნები. Could you please give me a pen? ნახეთ, მე ვთქვი a pen. შეგიძლია რომ მომაწოდო კალამი? იმიტომ რომ მე არ ვუკონკრეტებ რომელი კალამი უნდა მომაწოდო, ეს ის ქითრომდე, საქეთრომდე თუ რომელი. უბრალოდ ვეუბნები რომ მომაწოდე კალამი. ამიტომაც ვეუბნები. Could you please give me a pen? მოკლედ, როდესაც საუბრობთ ისეთ რაღაცაზე, რასაც არ ვაკონკრეტებთ და რასაც საუბრობთ ჩვენ პირველად, საუბრის დასაწყისში, რაც ჩვენთვის უცნობია, მაშინ უნდა გამოვიყენოთ არტიკლი a და an. არტიკლებს a და an-ს ჩვენ ასევე ვიყენებთ მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პროფესიებზე. როდესაც ვამბობთ თუ ვინ რა პროფესიისა. მაგალითად, მე თუ ვამბობ რომ ნათია არის მასწავლებელი, მე უნდა ვთქვა ნათია is a teacher. რომ მაგალითად თუ კი ვამბობ რომ გიორგი არის ჯარისკაცი, მე უნდა ვთქვა George is a soldier. და ასე შემდეგ. მოკლედ, არტიკლებს a და an-ს ვიყენებთ ადამიანის პროფესიის აღსანიშნავად, ამ პროფესიების წინ. ეს არტიკლები ასევე გამოიყენება მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სიხშირის ფრაზების გამოყენებით. ეს ფრაზებია მაგალითად კვირაში 2ჯერ, წელიწადში 5ჯერ, დღეში 3ჯერ და ასე შემდეგ. სიტყვაზე მე თუ ვამბობ, რომ მე კბილებს ვიხეხავ დღეში 2ჯერ, მე ვამბობ. I brush my teeth twice a day. Twice a day არის დღეში 2ჯერ და მე სიტყვა days დღის წინ თქვი article a და არა the, იმიტომ რომ ეს არის წესი, რომელიც უნდა დავიმახსოვროთ, რომ სიხშირის ფრაზებთან როდესაც გვაქვს article, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ article a an an. ან მაგალითად, მე თუ ვამბობ, რომ მე მოგზაურობ ლონდონში კვირაში 4ჯერ, მე უნდა ვთქვა I travel to London 4 times a week. ნახეთ, მე ვთქვი 4 times a week, ანუ კვირაში 4ჯერ. მე ვთქვი a week, ანუ თქვი article a და შემდეგ week, რადგანაც 4 times a week კვირაში 4ჯერ არის სიხშირის გამომხატველი ფრაზა. და ბოლოს article-ები a და an გამოიყენება მაშინ, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს ემოციის გამომხატველ წინადადებებთან. აი მაგალითად, როდესაც ვამბობთ რა ლამაზი ძაღლია, რა კარგი დღეა, რა მშვენიერი ამინდია, აი ასეთ სიტუაციებში, როდესაც ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ ემოციებს და აღმოგხვდება, მოკლედ, როდესაც ვამბობთ რომ რა მაგარია ეს რაღაცა, უნდა გამოვიყენოთ article a an an. მაგალითად, მე თუ კი დავინახე ლამაზი ძაღლი და ვამბობ რა ლამაზი ძაღლია, ინგლისურად უნდა ვთქვა what a beautiful dog. ანუ მე ვთქვი article a. ან მაგალითად, მომეწონა მაისური, ვამბობ what a nice t-shirt. აქაც ვამბობ article a. დღესათვის სულ ეს იყო, ჩემო მეგობრებო. დღეს მე განვიხილე მხოლოდ არტიკლების თემის ძალიან მცირე ნაწილი, კონკრეტულად კი არტიკლები a და an.
كانوا سازرلي ات قلبي ا دا ان داماتي كاموقنبيس تسبي ا سخوا تسبس دا سخوا ارتيكلس كاموقنبيس تسبس سو قيا خصني مسخوا فيديوشي ا مانم دكي داكمشتوببيت ناخوامديس دا قلاص زارمتببي مطلوبا رو ميقوربت دا كارغات